ტარიფები პორზე ვერ ავდგები. თანამ არავინ არ ამაყენებს. მე ყველი ვარ, მიშვებებ, ამაყენეთ, ვინახათ გარეთ. ზოგი თუ გაიგებს, ამაყენებს, თუ არა და მთელი დღე რომ აი ესე პორზე ვიჯდე, არავინ არ ჩნობდა, არ ეტყვის როგორ ახარ. მაგრამ მეზობლობას უნდა უყვარდეთ ერთმანეთში მიმოსვლა და რო ხედავდნენ, რომ ის ადამიანი ინვალიდია, ერთხელ მაინც უნდა მიაკითხო და გაიგო, იქნებ იმას რა უჭერს. ამ საბრალო მოხუც ქალს შეხედეთ. ის ფეხზე ძლივს დგას. მერიბებო 84 წლისაა და უკვე 5 წელია ამ სახლიდან ვერ გადის, რომელშიც სრულიად მარტო ცხოვრობს. ჭიქაწყლის მიმწოდებელიც კი არავინ ხავს საბრალო ქალს. მერიბებოს გული აწუხებს, მაგრამ ექიმთან წასვლის საშუალება საიდან ექნება? თავისი პენსია კომუნალურ გადასახადებსა და საკვებ პროდუქტებზე ძლივს ყოფნის. არადა მას ხომ ცხოვრების ბოლო წლების ადამიანურად გატარება ძალიან უნდა. ძალიან სჭირდება ბიოტუალეტი, რადგან ამჟამად ბებო გარეთ ვერ გადის და იძულებულია ბოდიშის მოხდით სათლი გამოიყენოს და ბანაზე საუბარიც კი ზედმეტია. მოხუც ქალს უბრალოდ არ შეუძლია აბაზანამდე მისვლა. საწოლს მიჯაჭვულ ნატანჯ მოხუცს წამლები, პამპერსი და თბილი ტანის ამოსი სჭირდება. მეგობრებო, ჩვენც დავბერდებით. მოდით ამ საბრალო მოხუც ქალს ერთად შევუმსუბუქოთ ყოფა და გავახსენოთ სიხარული რას ნიშნავს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.